ალტე უნივერსიტეტი აერთიანებს 4 სკოლას: ბიზნესის სკოლა, მედიცინის საერთაშორისო სკოლა, სამართლის სკოლა და ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებათა სკოლა. ამჟამად უნივერსიტეტი ახორციელებს 12 აკადემიურ პროგრამას, როგორც საბაკალავრო, ასევე სამაგისტრო საფეხურებზე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ალტე უნივერსიტეტის ბიზნეს ადმინისტრირების სამაგისტრო პროგრამაზე. ჩვენი სტუმრები არიან ალტე უნივერსიტეტის მარკეტინგისა და PR დეპარტამენტის ხელმძღვანელი ამირანაშვილი და ბიზნესის სკოლის დეკანი ნანა მიქაშავიძე. მოგესალმები. მადლობა რომ ხარ. ხო, აი როგორც აღნიშნე, ალბათ განათლება კიდევ იმეორებ რომ არის ყველაფრის თავი, ყველა წარმატებისაც და ყველა პრობლემისაც. აი ამ სკოლაზე რო დავიწყოთ თავიდან საუბარი, საიდან იწყებს სათავეს, როგორია განვითარების ეტაპები და დღეს სად ვართ? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. ორიოდე სიტყვით ვიტყვით თვითონ უნივერსიტეტზე და პროგრამაზე და ბიზნესის სკოლაზე, უფრო ნანა ისაუბრებს დეტალურად. ჩვენი უნივერსიტეტი არის კერძო უნივერსიტეტი, ალტე უნივერსიტეტი 20 წლიან ისტორიას აერთიანებს უკვე საგანმანათლებლო სფეროში, თუმცა ბოლო ერთი წელი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, პოზიტიური და რადიკალური ცვლილება განხორციელდა იქიდან გამომდინარე, რომ ყველამ კარგად ვიცით, ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით პანდემიამ საერთოდ ამოაყირავა ის სამყარო, რომელშიც ვცხოვრობთ და განათლებაზეც განსაკუთრებულად იმოქმედა, გულისხმობ იმას, რომ ეხლა უკვე სხვა საჭიროებები დადგა დღის წესრიგში და ჩვენც გადავწყვიტეთ, რა თქმა უნდა, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოგვეხდინა ადაპტაცია ამ თანამედროვე სამყაროსთან და ამ ცვლილებებთან. ეს ცვლილებები განსაკუთრებით მე ვფიქრობ, რომ შეეხო ბიზნეს სკოლას, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ერთ-ერთი სტრატეგიული მნიშვნელობის მიმართულება არის და აი ამ ერთი წლის ბოლო წლის განმავლობაში აქტიურად ვიმუშავეთ პროგრამის ცვლილებებზე, განსაკუთრებით სამაგისტრო მიმართულებით და დღეს, ასე ვთქვათ, ძირითად რისთვისაც ვარ სტუმრად არის ის, რომ წარმოადგინოთ ჩვენი ბიზნეს სკოლის სამაგისტრო პროგრამა, რომელსაც რაღაც ესე პატარა სლოგანივით მოვუფიქრეთ, ყველაფერი კონტაქტებია, რადგან მთელი ეს კონცეფცია სწორედ ამაზე არის დაფუძნებული. ამ სლოგანსაც და კონცეფციასაც შევეხებით. მაგისტრატურა რო ამბობენ, ეგა მე მგონია, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ მე ღრმად მწამს, რომ ბაკალავრიატს როცა ამთავრებს სტუდენტი და ჩემ შემთხვევაში ესე იყო, ფაქტობრივად მერე იწყებ რეალურად ფიქრს ცხოვრებაში რა გინდან, სწორად გაიარე თუ არა ის 4 წელი ხომ ასეა და მერე იწყებ ფიქრს მაგისტრატურაზე აბსოლუტურად გააზრებულად და უფრო სხვანაირი მიდგომით. სხვათაშორის ყველაფერს ეს აქვს, აი სამართალსაც ალბათ, ბიზნესსაც, სამედიცინო მიმართულებასაც რაღაცა ეტაპი მთავრდება და მერე ახალ ეტაპზე შენიღებ გადაწყვეტილებას. უშუალოდ ამ სკოლაზე რო ვისაუბროთ, ხალბატონ ნანა, ერთი არის რომ თეორიული განათლება მიიღო და მეორე არის მიიღო გამოცდილება და უნარები შეიძინო და ამაზეც განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებთ, რომ როცა დაამთავრებს ბაკალავრიატს, მაგისტრატურას ახალგაზრდა, ის იყოს აბსოლუტურად მზად იმისთვის, რომ უკვე მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგას თავის პროფესიული განვითარების კუთხით, ხო? აი რა არის ძირითადი მიმართულებები, რას სწავლობს თქვენთან ახალგაზრდა? კი ბატონო, სწორედ აღნიშნეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ აი დღეს უკვე ისეთ საინფორმაციო სამყაროში ვცხოვრობთ, რომ განათლებაზე ხელმისაწვდომობა, ფაქტიურად ესეთი დემოკრატიზაცია მოხდა ამ პროცესის, იგივე თეორიული ცოდნა უფრო ადვილი არის, რომ შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინტერნეტ რესურსი არის, ძალიან ბევრი არა ინტერნეტ რესურსი, ისეთი ამ ცოდნაზე ხელმისაწვდომობა მაღალია და სამაგეროთ ძალიან უფრო და უფრო მეტი უნარებია საჭირო აი დღევანდელ კომპლექსურ გარემოში, რომ იყო წარმატებული. ან მხოლოდ თეორიული ცოდით ფონს ვერ გახვალ, იმისთვის რომ კონკურენტუნარიანი იყო, ზოგადად რაღაცა გააკეთო ის საქმე მაღალ დონეზე, გჭირდება უფრო ეს ბიზნეს უნარები და ნუ ბიზნესში პლუს კიდე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც უკვე თქვენს ახსენეთ, აი ეს კონტაქტები და პროფესიული ქსელი, იმიტომ რომ ბიზნესი არის. უშუალოდ როგორ შეიძლება რომ უნივერსიტეტი დაეხმაროს თუნდაც კონტაქტების მოძიებაში სტუდენტს, იმიტომ რომ მართლაც ძალიან სწორი აქცენტია, იქნება გამომდინარე რომ მithumetes ამ სფეროს განსაკუთრებულად ჭირდება, ყველა სფეროს, მაგრამ ამ სფეროს განსაკუთრებულად. რომ საქართველოსა და არ მგონია ეს მარტო საქართველოს პრაქტიკა, მგონია რომ ზოგადად ბიზნესისთვის კონტაქტებია მნიშვნელოვანი, ხომ ასე? კი ბატონო, ნამდვილად. ამას რამოდენიმე გზით ვახერხებთ, ანუ ეს არ არის რაღაცა ერთი მიდგომა, სწორედ ეს ჩვენი სამაგისტრო პროგრამა და უნივერსიტეტის ეკოსისტემა, ანუ ეს მნიშვნელოვანი არის, რომ ეკოსისტემას ვთავაზობთ, სადაც აი ამ ყველაფრის
შესწავლა მოპოვება არის ადვილი, ხო? ანუ პირველ რიგში ეს არის, როცა პრაქტიკულობაზე და კონტაქტებზე საუბრობ, პირველ რიგში ეს არის ჩვენი დავიწყო დამფუძნებლებით, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ფაქტიურად ჩვენი დამფუძნებლების ქსელი საკმაოდ ისეთი წარმომადგენლობითი არის ბიზნეს სამყაროში. მე თვითონ ჩვენი ლექტორები, იმიტომ რომ ძირითადად განსაკუთრებით სამაგისტრო პროგრამაზე ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ, რომ უფრო მეტი პრაქტიკოსი ყოფილიყო, საბაკალავრო პროგრამაზეც ისეთი კარგი ნარევი გვაქვს, მაგრამ აი სამაგისტროზე ფაქტიურად სამაგისტრო პროგრამაზე ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პრაქტიკოსი. ხოდან აი ძალიან კარგი აქცენტი დასვით წეღან, ანუ ეს არის პრაქტიკოსი, იმიტომ რომ შენ მითუმეტეს ბიზნესში გჭირდება, რომ გესაუბროს პრაქტიკოსი ადამიანი, რომელსაც ამაში დიდი აქვს პრაქტიკა, გამოცდილება, ხო ხდებით ამ მიმართულებით, შეიძლება როგორც სტუდენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. არის რამე განსხვავება თანამედროვე სწავლებასა და აი დავუშვათ 10 წლის წინ სამაგისტრო სწავლებას შორის, ანუ დღეს თქვენი უნივერსიტეტი რა მეთოდიკით აწვდის სტუდენტს ინფორმაციას? არის კლასიკური სალექციო კურსი დავუშვათ, თუ არის რაღაცა განსხვავებული ინტერაქციები, არის რაღაცა პრეზენტაციები შერეული, ან აი ფორმატი როგორი, აი ერგება თუ არა დავუშვათ თანამედროვე სტანდარტებს? კი ბატონო, აი ზუსტად ჩვენ როცა ვამახვილებთ ყურადღებას ჩვენი სამაგისტრო პროგრამის უპირატესობაზე, აი ეს პრაქტიკულობა სწორედ მაგაში გამოიხატება, იმიტომ რომ თუ დაუშვათ შეიძლება ადამიანს უნდოდეს სამაგისტრო პროგრამა, იმიტომ რომ შემდგომში წავიდეს უფრო მეცნიერული გზით, თუნდაც რა ვიცი მენეჯმენტის ფინანსების მიმართულებით და რაღაც განცანო. მაგ შემთხვევაში შეიძლება ჩვენი სამაგისტრო პროგრამა საერთოდ არ იყოს ასეთი ადამიანისთვის ყველაზე საუკეთესო არჩევანი, მაგრამ ვისაც უნდა პრაქტიკულობა, აი რაღაც ისეთი კარგი გამოცდილების მიღება, აი დაწყებული სწავლების მეთოდებით სწორედ აღნიშნეთ. ეს არის აქტიურად ვიყენებთ გუნდური მუშაობის მეთოდებს, кейსების გარჩევის. ხო, ეხა ფოტოებსაც წყურებ, კი, მანდე გამოიკეთა. თანდათან არის აქტიური ლექტორია ახდენს თავისი პირადი გამოცდილების გაზიარებას და ჩვენ ეხა ჩვენი დაკვირვებით სტუდენტებისთვისაც უფრო ადვილი, ახსაქმელია, აი რაღაც кейს რო ურჩევს სიტყვაზე, არ ვიცი, თუნდაც ძალიან მაგარი კომპანიის, აი Microsoft-ის кейსი, რაც და საინტერესო იყოს, ბევრად უფრო ხელმისაწვდომია, როდესაც ქართულ ბათვის ხელშესახებ მაგალითებს მოუყვან და რაღაცა სახელებს უხსენებ და როგორ მოხდა რაღაც პრობლემა. კრახები მათ შორის. ხო, მათ შორის კი ბატონო, რაღაცა აი ამ მთელი უფრო მათვის გასაგებია და მე უფრო ადვილია წარმოვიდგინო, რომ შენც ეს შეგიძლია, იმიტომ რომ ხო ხანდახან ძნელია შენთვის ახლა რაცა უნდა აქტუალებული ვიყოთ წარმატებული ადამიანების ისტორიით, ნუ ის იქ. ასე სიგზამბა ის კი ბატონო. ეგრე ანუ ხო, შეერთი არის დავახსენეთ დამფუძნებლები, მრჩეველთა საბჭოსაც უნდა შევეხოთ, ხო? იმიტომ რომ დაახლოებით რომ მიხვდეს ჩვენი მსმენელი ვისთან მოდიან, ხო? ანუ რა ატმოსფერო, რა ადამიანები მიხვდებიან უნივერსიტეტში სტუდენტებს. კი, ნანა მაგნიშნა უკვე დამფუძნებელთა გუნდი, ცალკე აკადემიური სტაფი, რომელსაც ყოველდღიური შეხება აქვს და გარდა ამისა ჩვენ ვფიქრობთ, რომ განსაკუთრებით აი ამ თანამედროვე სამყაროშიც ეგან ვახსენე, რომელიც ძალიან სწრაფად იცვლება, აუცილებელი რომ ეს პროგრამები საგანმანათლებლო იყოს, ძალიან ცოცხალი ორგანიზმი და მარტივად დახერხებდი ადაპტირებას და ამისთვის აუცილებელია, რომ მხოლოდ ის ადამიანები კი არ იყვნენ ამ პროგრამის განვითარებაში აქტიურად ჩართული, რომლებიც ყოველდღიურობაში ცეხებიან და ცოტა ერთ ასე ვთქვათ, იმაში ვიხარშებით ხოლმე, ხო? ანუ გარედანაც ხდებოდეს ამ ყოველფრის შეფასება და ამისთვის ბიზნეს სკოლას ყავს თავისი მრჩეველთა საბჭო, რომელიც დაკომპლექტებული არის ბიზნესის წამყვანი სახეებით, მაგალითად როგორც არის ნიკა ქურდიანი თბილისის ბანკიდან, ეკატერინე ქავთარაძე ევექსიდან და ასე შემდეგ. და ისინი არიან აქტიურად ჩართული ამ სტრატეგიული გადაწყვეტილებების მიღებაში, რჩევების მოცემაში, რა ჭირდება ქართულ დასაქმების ბაზარს დღეს და რა უნდა ისწავლებოდეს ამ პროგრამაზე და ასე შემდეგ, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარეთვალითაც ხდებოდეს აქტიური შეფასება ჩვენი პროგრამების განსაკუთრებით ბიზნესის მიმართ. ან აქედან მოწვეული სპიკერებიც ვიკითხოთ, როგორც ვიცი, ხო, საკმაოდ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. აი ეს ეკოსისტემის ნაწილი არის, რომ მუდმივად უნივერსიტეტი იყოს ადგილი, სადაც მოდიან პროფესიონალები, თვითონაც ანუ ეს კონფერენცია თვითონაც სარგებელს ნახულობენ, სტუდენტებს უზიარებენ და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ხომ არ გაქვთ რეჟიმში მიდის ეგ? ხომ არ გაქვთ ამ პრაქტიკული გამოცდილების ნაწილი, როცა სტუდენტი სწავლობს მაგისტრატურაზე, დაუშვათ ეს არის რაღაცა უშუალო ჩართვა იმ ადამიანებთან საქმიანობაში რაღაცა გარკვეული პერიოდით, როცა ამას რაღაცა აი პრაქტიკას რომ ეძახდით რა, ჩემი სტუდენტობის პერიოდში ესე ვეძახდით. მაგისტრატურის დონეზე უფრო ძირითადად მოდიან და ჩვენ თვითონაც
ურჩევთ, რომ მოვიდნენ ის ადამიანები, რომლებსაც უკვე გამოცდილება აქვთ და რომლებიც აქტიურად არიან შრომით ბაზარზე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, შესაძლებელია თქვენ თავიდან რომ აღნიშნეთ, რომ ანუ შეიძლება იურიდიულზე ჩავაბარე, იმიტომ რომ რა ვიცი, მშობელი მყავდა იურისტი, რაღაცა მე მივხვდი, რომ აი რაღაც ბიზნესი მაინტერესებს ეგეთებისთვისაც, რა თქმა უნდა, პროგრამა ხელმისაწვდომია, მაგრამ უფრო ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენს ეფექტური, უფრო ეფექტური არის, როდესაც უკვე რაღაც გამოცდილება გაქვს, განსაკუთრებით პატარა მენეჯერულ გამოცდილებაც მაინც და უკვე გააზრებულად მოდიხარ სამაგისტრო პროგრამაზე. საინტერესოა თვითონ ოღონდ აი ამ პრაქტიკული ნაწილის და უფრო ადგილზე აი ამ ვარჯ გავარჯიშებას და იმას ხო, ანუ უკვე აი ლექციებზე სწორედ ამ სწავლების მეთოდებით პლუს სტარტაპ გარაჟი გვაქვს, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ იქვე რაღაც ბიზნეს იდეის დაწყებული აი ეს ინკუბაციიდან, რომ ანუ რაღაც საერთოდ აი ძალიან ისეთი იდეა მაქვს რა, გაურკვეველი ჯერ აი რაღაცას გძნობ რომ მინდა და ზუსტად არის აი ეს იდეა როგორ ჩამოვაყალიბოთ სწორ და ისეთ ფიზიბლ ბიზნეს იდეად და მეორე უკვე აქცელერაცია როგორ გარდავხვდათ ის ბიზნესად აი ამის საშუალება არის უკვე რა ხდება ახალგაზრდებში რა ინტერესები აქვთ ამასაც ალბათ აკვირდებით ხო და ბიზნეს ადმინისტრირება რამდენად არის ერთ-ერთი ესეთი მომავლის და თანამედროვეების აქ მოთხოვნადი პროფესია მე დავამატებ ამაზე, იმიტომ რომ სანამ ამ პროგრამის სრულებას განვახორციელებდით, რა თქმა უნდა, დიდი მსჯელობა მიდიოდა და სტრატეგიული გადაწყვეტილება არის, ხო? და ყველაფერი მოდის იქიდან, რომ ვისთვის ვაკეთებთ ამას, იმიტომ რომ რეალურად რო ვთქვა, ბევრი ბიზნეს პროგრამა არის ახლა საქართველოში, მათ შორის სამაგისტროც და ვისთვის უნდა იყოს, ვინ უნდა გადაწყვიტოს აქ ჩაბარება და რატომ? ახლა ჩვენს ქვეყანაში რაღაც აქტუალური არის, რომ დღეს რო დავამთავრებ საბაკალავრო პროგრამას, ხვალვე ავდგები და ჩავაბარებ მაგისტრატურაზე და ვაგრძელებ მაგისტრატურაზე სწავლას, რაც მაინც და მაინც სწორი მიდგომა ბიზნესის მიმართულებით განსაკუთრებით არ არის. შეიძლება სხვა პროფესიებში იყოს ეს საჭირო, მაგრამ ბიზნესზე ნაკლებად. ჩვენ ახლა წეგან ანამაც ახსენდა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მნიშვნელოვანია ბაკალავრს დაამთავროს ადამიანი, რაღაცა პრაქტიკული გამოცდილება მიიღოს. შეიძლება საერთოდ არ დაამთავროს ბიზნესის მიმართულებით საბაკალავრო პროგრამა, მაგრამ მე საქმეში მეც მაგალითად მე მივხვდი, რომ რაღაცა მარკეტინგი ძალიან მაინტერესებდა და მე გავაგზავნე ბიზნესის მიმართულებით სწავლა. შესაბამისად ვისთვის არის და აი რატომ უნდა აიჩინო რა მოთხოვნები არის, აი ამასაც რომ დავაკვირდეთ დღესდღეობით ძალიან ბევრი ის ადამიანი აბარებს ბიზნესის მაგისტრატურაზე, რომელსაც საერთოდ არ უსწავლია ბაკალავრზე ბიზნესი, მაგრამ მიიღო ძალიან კარგი პრაქტიკული გამოცდილება, თავისთავად აღმოაჩინა კონკრეტული მიმართულებით, შეიძლება ის იყოს ფინანსები, შეიძლება ის იყოს მეწარმეობა ან მარკეტინგი და მერე გადაწყვიტა, რომ ეხა მე რაღაც თეორიული ცოდნაც მაკლია, კონტაქტებიც ჭირდება ამ სფეროში იმისთვის, რომ ჩემი კარიერა რაღაც ერთ საფეხურით წინ წავწიო და შემდგომ უკვე აბარებ სამაგისტრო პროგრამაზე. ხო, იმიტომ რომ რეალურად თანამედროვეობაში იცვლება, ხო? მითუმეტეს ბიზნესი, ეკონომიკური სფერო იცვლება. ერგება, არ ვიცი, ბლოკჩეინს, ერგება ინტერნეტსივრცეს, ერგება ყველაფერი ოფლაინი, რაც იყო დიდწილად ონლაინში გადადის, ხო? და ალბათ უნივერსიტეტებსაც საგანმანათლებლო ნაწილში უწევთ ამაზე ადაპტირება, იმიტომ რომ ეს ყოველდღიურობა, ალბათ თქვენც ამას მიყვებით, ხო? ბუნებრივია. ის ზუსტად მაგიტო არის, რომ ეს არის ცოცხალი პროცესი, ანუ აი ეს უფრო და უფრო აქტუალური ხდა, რომ აი ეს თვითგანვითარების ჯგუფი მართლა მუშაობს, იმიტომ რომ აი სულ აკვირდებით, რომ აი რამ იმუშავა, რამ არ იმუშავა, თვითონ კურსებიც არის ზუსტად აი ამ უნარებზე, ხო? ანუ ჩვენთვის მაგალითად უკვე დიზაინ აზროვნება უკვე გახდა ისეთი რა, ანუ როგორ ეხა ამის გარეშე უკვე ძალიან რთულია, ხო? ანუ ეს უკვე ეს უნარებია, რომელიც აი საერთაშორისო იმაზე უკვე უფრო აქტიურად არის დაკვირდებული და ჩვენთანაც საჭირო არის ენტერპრენიორობა როგორც აზროვნების სტილი და ერთი არის რომ ვასწავლით ენტერპრენიორობას როგორც საგანს და მეორე არის ვასწავლით ენტერპრენიორობას ჩაულებრივ ისეთ უფრო კლასიკურ საგნებში, ოღონდ როგორც აზროვნების სტილს და აი ეს მნიშვნელოვანი გამჭოლი უნარები და ასე თვითონ საგნობრივი. და აი თქვენ რო ახსენეთ კიდე კითხვა იყო რომ აი რაღაც როგორ არჩევენ, ხო? ანუ ჩვენ სულ იმას ვამახვილებთ და ეს რაღაცა ეს პლატფორმა იმისთვისაც შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომ კიდევ ერთხელ რაღაც რჩევის სახით სტუდენტებს ვინც მაგისტრატურაზე ფიქრობს, რომ მაგისტრატურა არ უნდა იყოს თვითმიზანი. სამწუხაროდ ხშირად ხდება ის გასაუბრებაზე, რომ მოდიან ძალიან ხშირად აი იგრძნობა, რომ ეს არის უბრალოდ თვითმიზანი, ან ჯადოსნური ჯოხის პრინციპი, რომ მაგისტრატურის რა თუ მექნება დამთავრებული ეს დიპლომი თუ მექნება, ჩემი ხელფასი ან ჩემზე მოთხოვნა ორჯერ გაიზრდება, რაღაც ხელფასი მეტი მექნება, რა თქმა უნდა, მაგისტრატურა სტატისტიკურად ყოველ შემთხვევაში ხა ადგილობრივი ისეთი სტატისტიკა არ არის, მაგრამ ნუ საერთაშორისო დონეზე და ალბათ მსგავსი არის, ხო, რომ რა თქმა
უნდა ზრდის შანსებს, რომ უკეთეს ხელფასი ჰქონდეს, უკეთეს დასაქმებაში კონკურენტუნარიანი იყო, მაგრამ ეს ცალსახაეგ არ არის, ანუ ეს არ ავტომატურად არ ნიშნავს, იმიტომ რომ იგივე კონტაქტებზე რომ საუბრობთ, შენ თუ ჩააბარე ეს დიპლომი აიღო და იქ თუ არანაირად არ ჩაერთე პროცესებში, არ დაესწარი მოწვევები, არ გაიცანი, კარგად არ სწავლობი ხა ეს ლექტორმაც თავის ასე ვთქვათ პროფესორ ქსელში რომ გააერთიანოს, უნდა მოეწოდოს, უნდა მომდომებაც. ანუ ეს იყოს არა დიპლომი, არამედ პროცესი, სწავლა და გამოსაუბრება. სწავლა და აი ეს კონტაქტების გამოყენება. ეს ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მითმედე სამსფეროში. მოკლედ, ისე მიმზიდველად დაგწერეთ ეს ყველაფერი, რომ სადღაც მოგინდება, მეც კი მომინდა ბიზნესის მართვა. მადლობა დიდი, რომ მიყავით ჩვენი სტუმრები და ასე დეტალურად თქვენი კონცეფცია, თქვენი მიმართულებები რომ გაგვაცანით, საუკეთესო. და წარმოთქვენს გისურვებთ და უსურვებ ყველა თქვენ სტუდენტს და მომავალ სტუდენტს, ვის თქვენთან დაიჭერს საქმეს. მგონია რომ კარგად გილოს, მოხდნენ სწორ დროს.